მოძიფასებო ჩემო საყვარლებო ჩემო ძმებო და დებო გუშინწინ ველაპარაკე კახა ბენდუქიძეს და ძალიან ნერვიულობდა მოვიდოდა თუ არა ხალხი ამ მიტინგზე ახლა დაყურებს კახას იქ სადიანაც არის სასუფევლიდან და ხარობს მისი გული ხარობს რომ ის არ შემცდა რა რომ ის რასაც ის თესავდა სინათლე ღირსება პატრიოტიზმი ჩვენ უხვათა გვაქვს ის ხარობს იმიტომ რომ ამდენი ახალგაზრდა არის დღეს ჩვენ რიგებში ის ხარობს იმიტომ რომ საქართველოს მომავალი აქვს და ამ მომავალში თითეული ჩვენ გალისწვრილია მე აქ მოგმართავთ უკრაინის დედაქალაქიდან ჩემ გვერდით არიან უკრაინელი პატრიოტები და ჩემს გვერდით არის დათო ყიფიანის ქართველი გმირის რომელიც დაიღუპა მაიდანზე მეუღლე ვაჟკაცი და დედა და მე მინდა უთხრა მათ და მე მინდა გითხრა თითოეულ თქვენგანს რა თქმა უნდა იყო დრო როცა ამ მოედანზე რუსთავოზე ჩვენთან ერთად როცა მტერი მოადგა საქართველოს კარიბჭეს იდგა უამრავი ქვეყნის ლიდერი საქართველოში მაშინ ჩამოვიდნენ გერმანიის კანცლერი საფრანგეთის პრეზიდენტი ამერიკის დღევანდელი ვიცე-პრეზიდენტი სამი ბალტიის ქვეყნის ლიდერი და იქ იდგა ასევე პოლონეთის პრეზიდენტი ასევე იდგა უკრაინის პრეზიდენტიც როცა უკრაინას გაუჭირდა აქ არცეთი ქართველი მოქმედი მთავრობის ლიდერი არ ჩამოსულა და არ დამდგარა გვერდით მაგრამ დათო ყიფიანი დადგა მაგრამ ჩვენი ბიჭები დადგენ და ახლა დგანან უკრაინულ ფორმაში დონეცკში ლუგანსკში იმიტომ რომ ისინი იცავენ არა მხოლოდ უკრაინის თავისუფლებას ისინი იცავენ საქართველოს თავისუფლებას იბძვიან არა მხოლოდ უკრაინის დამოუკიდებლობისთვის არამედ იბძვიან საქართველოს განთავისუფლებისთვის და საქართველოს დამოუკიდებლობისთვის მე მინდა ყველა მქედი მოვიხაროთ კახას ხსოვნის წინაშე დათოს ხსოვნის წინაშე და იმ ბიჭების წინაშე ვინც ღასე ღირსეულად წარმოგვადგენენ უკრაინაში და თელ მსოფლიოში ჩემო ძვირფასებო არასოდეს ყოფილა არჩევანი ჩვენ წინაშე მდგომი ასე ცხადი ჩვენ წინაშე ორი ურთიერთ დაპირისპირებული მოდელი ერთი რომელსაც ჯერა ჩვენ და მეორე რომელიც უნდა ივანიშვილს ამ ორ ხედვას შორის ძალიან ძალიან დიდი განსხვავებაა იმიტომ რომ არის ერთი მხრივ ღირსეული საქართველო და მეორე მხრივ მიჯირყვნილი საქართველო ერთი მხრივ არის საქართველო რომელიც მიუხედავად დიდი წინააღმდეგობებისა მაინც იბძვის საკუთარი ღირსებისთვის და არის მას უნდა მეორე საქართველო რომელიც ბაბაიას ეძახის დათვს და მორჩილად მოყვება მას ბუნაკში ერთი მხრივ არის საქართველო რომელიც მთელი მსოფლიოს გასაგონად საუბრობს ოკუპაციაზე ჩვენს უფლებებზე ჩვენს ტოვაზე თავისუფლებისკენ და მეორე მხრივ არის საქართველოს მათ უნდათ საქართველო რომელსაც არ ჯერა რომ რუსეთს აქვს დამპყრობის გეგმები და რომელსაც აქვს რაღაცა აგრესიული ძრახვები ჩვენს და სხვა მეზობლების მიმართ ერთი მხრივ არის საქართველო რომელიც მიდის ევროპის გზით რომელსაც წავსო მხოლოდ ამ გზას მივყავარ თავისუფლებისკენ როგორც ეს წავდა სულხან საბა ორბელიას როგორც ეს წავდა დავით აღმაშენებელს როგორც ეს წავდა ჩვენ უამრავ წარმატებულ მეფეს და სახელმწიფო მოღვაწეს როგორც ეს წავდა ილია ჭავჭავაძეს და მეორე მხრივ არის საქართველო რომელიც თუ რა გზით იაროს უთანხმებს ამას უთავმოყარეოდ კარასინს კრემლის შიკრიკს ჩვენ უკვე საკმარისად ვნახეთ ამ ორ წელიწადში განსხვავება ამ ორ საქართველოს მოდელს შორის ერთი მხრივ არის საქართველო რომელიც არის რუსეთის მიერ ოკუპირებული და მეორე მხრივ საქართველო რომელზეც ამბობენ რომ მაშინ სეპარატისტები 25 წელია იბძვიან თვითგამორკვევისთვის ერთი მხრივ არის საქართველო რომელიც მისწრაფის იმისკენ რომ მთელი მსოფლიოს ცივილიზებული სამყარო მეგობრობა და პარტნიორობა თვლიდეს და მეორე მხრივ არის საქართველოს მთავრობა რომელიც ლანძღავს ყველა ჩვენ მეგობარს და ამცირებს ყველა ჩვენ კეთილ სურვილს ერთი მხრივ არის საქართველო რომელიც ცდილობს ყველა საერთაშორისო ბერკეტის გამოყენებას ჩვენ გადასარჩენად და მეორე მხრივ არის საქართველო რომელიც მიაქანებენ საერთაშორისო იზოლაციისკენ ერთი მხრივ არის საქართველო რომელიც არ შეურიგდება და არ ურიგდება ჩვენი უკრაინელი ძმების ჩაგვრას და მეორე მხრივ არის საქართველო რომელსაც ერთ თავმოყარეთ ერთი ხმ საქართველოს თავრობა უბრალოდ ერთი ხმა არ ამოუღია სერიოზულად უკრაინელი ხალხის
დასაცავად და მათ გვერდზე დასადგომად. ივანიშვილის ოცნებაში არის საქართველო, რომელიც არის ერთი პროვინციელი დიქტატურის ოცნებაზე მორგებული, რომელიც უარგისად მიიჩნევს დავით აღმაშენებლის, თამარის, ქაქუცას, ილიას მიერ დატოვებულ საქართველოს იდეას. ივანიშვილის ოცნებაში საქართველოს პატარა უმნიშვნელო სოფელი უნდა იყოს, რომელსაც არ უნდა გააჩნდეს რეგიონალური ამბიციები. ის საქართველო, რომელსაც ჩვენ ხედავთ, კი ტერიტორიულად პატარაა, მაგრამ ძალიან დიდია თავის მნიშვნელობით. სამაგალითოა თავის ძოლისუნარიანობით, მისაბაძია მეგობრებისთვის და ანგარიშ გასაწევია მტრებისთვის. ივანიშვილის ოცნების საქართველოში აკრძალულია, რომ საქართველოს საკითხი დგას საერთაშორისო განხილვის დღის წესრიგში. ჩვენ ყველგან დავდიოდით და ვივლით ყველგან დღესაც, მიუხედავად იმისა, გვექნება თუ არა ოფიციალური თანამდებობა, რომ ყველა სოფლიოს სახელმწიფოს კარამდე და ყურამდე მივიტანოთ ჩვენი გასაჭირი და ახალი მოკავშირეები გავიჩინოთ, ახალი ფრონტი გავხსნათ, ისევე როგორც დავით აღმაშენებელმა ჯვაროსნების დახმარებითაც მოიგო თავისი დიდგორი. ივანიშვილის ოცნების საქართველოში ტერი თუ დაგვიპყრობს, ამაში ჩვენ ვართ დამნაშავე. ჩვენ საქართველოში კი არსებობს ძალა, რომელიც თავისუფლებასა და ქართულ მიწაზე დაცვაზე არ არსებობს ძალა, რომელიც ამაზე გვათქმევებს უარს. ივანიშვილის საქართველო არის შუმად და ჩვენი საქართველო ხმაურობს, როგორც დღეს ხმაურობს რუსთაველი, როგორც დღეს ხმაურობს თბილისი, როგორც დღეს ხმაურობს თითოეული ჩვენგანი საქართველოს ყველა ქუჩაში, ყველა ქალაქში. ივანიშვილის საქართველო მარტოა. ჩვენ საქართველოს მეგობარსა დიდი არმია ყავს. ივანიშვილის საქართველო არის დაჩმორებული და გაბანძებული საქართველო. ჩვენი საქართველო არის ის, რაც ყოველთვის იყო, ამაყი ღირსეული განსაკუთრებული ქვეყანა. ჩვენ წინაში არის ორი ფუნდამენტურად განსხვავებული ხედვა. ერთში მტრის ჯაშუში ძის ციხეში, ხოლო მეორეში მტრის ჯაშუში არის გმირად გამოცხადებული და უფასო ტრანსპორტით გადაადგილდება. ქაქუცას ქუჩა გაუქმეს და ამ ქუჩაზე დღეს გადაადგილდება ჩახალიანი და შკრილნიკოვი გევორქიანი უბილეთო ტრანსპორტში. ის ხალხი, ვინც გადაცემდა სართული ჯარის კოორდინატებს 2008 წლის თავდასხმის დროს ტერს. ერთ საქართველოში შენდება თავდაცვა, მეორეში ინგრევა თავდაცვა. ერთ საქართველოში შენდება თავდაცვა, მეორეში ინგრევა თავდაცვა. ერთში გმირად ითვლება გიორგი წანწუხელიძე, მეორეში რობერტ სტურუა და რეზო ამაშუკელი. ერთში იქნება რუსული ლევანოვანი ტელევიზია, რომელმაც თელ საბჭოთა პოს საბჭოთა სივცესთვის მიაქვს სიმართლე საქართველოში და მეორეში შემოყავთ პუტინის პირდაპირი პროპაგანდა რუსული რადიო საქართველოს მთავრობის დღევანდელის ხარდაჭერით და აწამლიებენ ჩვენ ერთეს პუტინის ლაპარაკით, რომ ყველაფერში საქართველოა თურმე დამნაშავე. ახლა როგორც არაზროს დიდია დაპირისპირება წარსულსა, აწყოსა და მომავალს შორის. აწყო და მომავალი უნდა იყოს ჩვენი საქართველოს ხარეს. ახლა თუ ასე გაგრძელდა, ჩვენი ქვეყანა განწირულია, მას არ აქვს მომავალი საერთოდ. ახლა როგორც არაზროს არის მომენტი, რომ თელიერი გავერთიანდეთ და სამანარის გვიან ხმამაღლა უთხრათ ივანიშვილს, რომ ქართველი ერი არ იზიარებს მის ოცნებას. რომ ქართველი ერი ირჩევს ამახ წელში გამართულ საქართველოს, არ თმობს საკუთარ ღირსებას, საკუთარ დიდ ისტორიას და საკუთარ დიდ ამბიციებს. დიახ, ჩვენ გვაქვს ამბიციები, რომ ვიყოთ განსაკუთრებული, ძალიან მაგარი, ძალიან წარმატებული ქვეყანა და ჩვენ აუცილებლად მივიყვათ ამ ქვეყნის შენებობას ბოლომდე. რომ ქართველი ერი ირჩევს ცივილიზებულ, სამყაროსთან შეკრულ, განსაკუთრებულ, დაცულ საქართველოს, ერთიან საქართველოს. ახლა არის მომენტი, როცა მთელ მსოფლიოს რომ დავანახოთ, რომ ქართველი ერი არ შეეგუება უღირსობას. უნდა დავანახოთ ტერს, რომ მისი ოცნება მეხუთე კოლონით, ხრიკებით, მოსყიდვით, დაშინებით, დაცმორებით კისერი მოუგრიხოს ქართული სახელმწიფოებრივის იდეას ერთხელ და სამუდამოდ არის განწირული და ჩვენ ამას დავასამარებთ.
უნდა დავინახოთ, დავანახოთ საქართველოს თავობას, რომ ერი ერთიანია და შეუვალია მაშინაც კი და განსაკუთრებით მაშინ, როდესაც დიდი საფრთხე გვემუქრება და როცა საქმე შენი ერის თავისუფლებას, მომავალს, დამოუკიდებლობას და მთლიანობას ეხება. ჩემო მეგობრებო, რამდენი შევიკრიბეთ დღეს აქ? მთელი მსოფლიო გვიყურებს, იმიტომ რომ იქ სადაც მთავრობა დუმს, ხალხმა მოიღო ხმა, იქ სადაც ჩვენს მაგივრად უღირს ადამიანებს ალაპარაკდნენ, ჩვენი ღირსება ალაპარაკდა რუსთაველზე. აგძალეს აღლუმი, როგორც უკრაინაში იანუკოვიჩმა აღლუმა, აგძალა სამხედრო აღლუმი გიორგი ანწუხელიძეს, რომ გაეგო, რომ საქართველოს სამხედრო ფორმაში რუსთაველზე გავლა იგრძალებოდა საქართველოს მთავრობის მიერ, ალბათ გული გაუსკლებოდა. მაგრამ გიორგის სახელით და ყველა სახელით დღეს ჩვენ ყველა ერთად მოვაწყეთ თბილისში ღირსების აღლუმი და ჩვენი ქართველები მთელ მსოფლიოში, აქ კიევში, ამერიკაში, ყველგან სხვაგან, ვისაც ვერ შევძელით ჩამოსვა გასაგები მიზეზების გამო, ყველა გიერთებით. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ კიდევ ერთხელ ამაყად გავიაროთ რუსთაველზე, გავიაროთ თავისუფლების მოედანზე, ჩვენი ქვეყნის მთავარ მოედანზე და დავანახოთ ყველას, რომ ბევრი ვართ, ამაყნი ვართ, ღირსეული ვართ, ბრძოლის არ გვეშინია, შეუპოვრები ვართ და აუცილებლად გავიმარჯვებთ. წმინდა გიორგი აღგვიწყდეს წინ, ღმერთი იყოს ჩვენი განსაკუთრებული სამშობლოს, საქართველოს მფარველი. დიდი მადლობა. Hele.